Pinagabs pasuxs Valkis parkis shadremashi datriarebul tragediaze es mtavari kitqva ukve 5 dghia pasuxis garashia darchenili Tbilisis meria isev tavis martlebis rejimshia meris moadgilem dges medias kidev ertkhol ganumarta ra etapebi gaiara shadrevnisa da kaskadis proyektma dasrulebamde tumtsa Andrea Basilaia kritikul kitqobs gaektsa tkva mkholod is rom proyektis dasqna qola etapze dadebiti iqo saidan gachnda shadremashi magali dzabva am kitqvas Meris muadgilem arupasuha. Ჩვენი სამსახური ამოწმებს. Აკრედიტირებული არის თუ არა ექსპერტი, აქვს თუ არა შესაბამისი საქმიანობის შემოწმების უფლება, რაც შემოწმებულია და ასევე დასკვნის შინაარს ამოწმებს. Არის თუ არა დასკვნა დადებითი. Დასკვნა ცალსახად ყველა ეტაპზე იყო დადებითი, ცალსახად ყველა ეტაპზე დასკვნაში იყო ნახსენები, რომ ეს არის ეს პროექტი შესრულებული სამუშაო, შესაბამება პროექტს. Da, ეს პროექტი არის შესრულებული ქვეყანაში ყველა არსებული სამშენებლო ნორმის მიხედვით. Შესაბამისად, ჩვენ თანამშრომლებს უფლებაც კი არ ქონდათ, რომ ესეთი დასკვნის დროს არ გაეცათ თანხმობა მიღება ჩაბარების, ანუ ჩაბარების. Ნახეთ ძალიან კარგად ეს კასკადის პროექტი, რაზეც თქვენ საუბრობთ. Თუმბო იყო წყალში. თქვენ ამ პროექტში. Რატომ იყო ეხლა ამ შემთხვევაში? მე გინდათ რომ გიპასუხოთ, რატო იყო თუმბო წყალში? პროექტი საერთაშორისო სტანდარტი არის, რომ თუმბო უნდა იყოს გარეთ. ეგ საიდან მოიტანა? საერთაშორისო სტანდარტი არის. სისულელი. ოპოზიცია კლავ მერიის პასუხის მგებლობაზე საუბრობს ნაციონალური მოძრაობის საკრებულოს წევრები უსაფრთხოების კომისიის შექმნას მოითხოვენ. Საუბარია ახალი მაკონტროლებლის მიერ ყველა იმ ობიექტის შემოწმებაზე, რომლის სამშენებლო სამუშაოებიც გრინსერვის პლუსმა შეასრულა. ოპოზიცია იჯობს, რომ უსაფრთხოების ნორმები ვაკის პარკის შადრევნის გარდა სხვა ადგილებზეც დარღვეულია. მათი თქმით, ვაკის პარკის შადრევნის ექსპერტიზა დაწერილია და არა ჩატარებული. ოპოზიციონერმა დეპუტატებმა დაახლოებით 20-მდე ადგილი ჩამოთვალეს, რომელიც თავიდან არის შესასწავლი. ბავშვების სათამაშო ატრაქციონებზია საუბარი და კაცმა არ იცის, სად როგორ რა გაკეთებული ამ ადამიანს. კაცმა არ იცის, რა კაბელიდებს მიწაში, კაცმა არ იცის, რა მოწყობილობა უდევს სხვადასხვა შადრევნებში და ფაქტიურად ყოველი წუთი დუმილის და ამ კომპანიის მიერ გაგრძელებული საქმიანობის არის საფრთხე, რომ ხვალზე, აი უახლოეს წუთებშიც და საათებშიც რაიმე მორიგი დიდი ტრაგედია დატრიალდეს დედაქალაქში. მაგალითად, ამ კომპანიამ გააკეთა სკვერი მაჩაბლის ქუჩა ნომერ 3-ში, ზუბალაშვილების ქუჩა ნომერი 20, კაკაბაძეების ქუჩა 41, პეტრიაშვილის ქუჩა ნომერი 7, ფანასკერტელ ციციშვილის ქუჩაზე მე-11 კორპუსთან, ბზიურის პარკი მედიათეკის მიმდებარედ. ვინაიდან ვაკის პარკის რეაბილიტაციის დროს აღმოჩნდა უამრავი დარღვევა, უამრავი კორუფციული ფაქტი, უამრავი არჩადებული მოწყობილება, რომელიც რეალურად საჭირო იყო გამართული მუშაობისთვის ამა თუ იმ ფანტანის თუ სკვერის, ამ კომპანიის მიერ თბილისში ნაწარმოების სამუშაოები არის სასწრაფოდ გადასამოწმებელი. იმიტომ რომ ყველა სკვერში ყველა შადრევანთან არიან მოქალაქები, არიან ადამიანები და მათ სიცოცხლეს საფრთხე არ შეიძლება ემუქრებოდეს. კახიკალაძის კორუფციულ ინტერესებზე საუბრობენ სხვა ოპოზიციონერი პოლიტიკოსებიც. მათი თქმით, ის რაც 13 ოქტომბერს ვაკის პარკში მოხდა, არა უბედური შემთხვევა, არამედ სისტემური პრობლემაა. Არის პოლიტიკურად პასუხისმგებელი, მათ შორის იმაზე, რომ ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლე და ჯანმრთელობა იყოს დაცული, უზრუნველყოფილი და როდესაც ის გამოვიდა და დაპატიჟა საზოგადოება ამ შადრევნის გახსნაზე. გამოაცხადა, რომ ეს არის ძალიან წარმატებული პროექტი. Მე ვფიქრობ, რომ მან თავად აიღო ხო პოლიტიკური პასუხისმგებლობა ამაზე და ესე ხო არ არის, რომ წარმატებაზე არის კალაძე პოლიტიკურად პასუხისმგებელი და იმაზე, რაც სავალალო შედეგით დადგა ტრაგედია, რომელიც ჩვენ ვიხილეთ, ამაზე ის არ არის პოლიტიკურად პასუხისმგებელი. ტრაგედიიდან რამდენიმე დღეში დღეს მედიასთან გამოჩნდა ქვეყნის პრემიერი, თუმცა ირაკლი ღარიბაშვილმა მარიტა მეფარიშვილის გარდაცვალების საქმეზე საუბარი არის სურვა. ვაკის პარკის ახლად რეაბილიტირებულ შადრევანში ტრაგედია 13 ოქტომბერს დატრიალდა. მერვე კლასელებს პარკში თამაშის დროს შადრევანში ბურთი ჩაუვარდათ. ბურთის ამოსაღებად შადრევანში შესულ სამოზარდს დენმა დაარტყა. მომხდარის შედეგად 13 წლის მარიტა მეფარიშვილი გარდაიცვალა.